Salam, მეგობრებო ყველას. Დღეს გვექნება ძალიან საინტერესო ვიდეო ბევრისთვის. Დღეს არის 24-ე ვიდეო ინვესტიციების, ანუ ყოველთვიურად ვდებდი ინვესტიციებში, ანუ კრიპტოვალუტებში თანხებს და ამას ვაფიქსირებ ვიდეოზე და დღეს უკვე არის 24-ე თვე, ასე შეიძლება ითქვას, უკვე გავიდა 2 წელი იმის შემდეგ, რაც დაიწყე ეს ინვესტიციები. Და კიდევ მეგობრებო, მინდა რაღაც გაჩვენოთ თან ვიდეოში, თუ რაღაც გაჩვენებთ ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ნახავთ უბრალოდ ვიდეოს უყურეთ. Ახლა კი მეგობრებო, დაიწყოთ ინვესტიცია. Დღეს არ გვექნება გრაფიკების ანალიზი, დღეს უბრალოდ ინვესტიციას გავაკეთებ და რაღაცას მოგიყვებით თან ვიდეოში. Და ეს რაღაც რა იქნება, თქვენ ნახავთ. Თუ გინდათ მეგობრებო, წინა ვიდეოების ყურება, აგერ არის პლეილისტი, შეგიძლია ჩამოყვეთ და უყუროთ. Ანუ არსე რო გადახვალთ, ჩამოყვებით ქვემოთ და 10 წლიანი პლეილისტი, ანუ 10 წლიანი ინვესტიციის პლეილისტი არის და შეგიძლიათ აი უყუროთ ყველა ინვესტიციებს თუ რომელი არის, ასე ვთქვათ, რომელი აი პირველი ინვესტიცია, მეორე, მესამე, მეოთხე და რა ასე შემდეგ რა. ასე შემდეგ მიყვება ბოლომდე. მოკლედ თქვენი ყვავით მეგობრებო, არსე TRADINVEST, მე მქვია შუა და დავიწყოთ ეს ვიდეო წავიდა. გადავიარ მაიკოინზე, როგორც ვაკეთებდი ხოლმე ინვესტიციებს, შეჯერობით ისე ვაკეთებ. ისე იმნაირად ვაკეთებ, როგორც ადრე ვაკეთებდი ხოლმე და ნახოთ მომავალ, შეიძლება კი შევცვალო, ასე ვთქვათ, შეიძლება სხვა ბიჯრაზე გადავიდე ან ასე შემდეგ ან ასე შემდეგ ან შეიძლება ციფსაფულებზე, ну, მოკლედ ჯერჯერობით, რაც იყო დასაწყისში, იგივე რჩება, ასე ვთქვათ, მაიკოინზე ვაკეთებ ინვესტიციებს. მაიკოინზე იმიტომ ვაკეთებ, ეგრევე რომ ყველასთვის არის, ასე ვთქვათ, მარტივი და ხელმისაწვდომი, რადგან მაიკოინზე არის ქართული ბირჟა, მეგობრებო, ქართული გადამწველი შეგიძლიათ ასე დაარქვათ და შეგიძლიათ ასე ვთქვათ გამოიგონოთ საქართველოს ჩვეულებრივად, ქართული პასპორტი, ანუ ქართული პასპორტით კი რა თქმა უნდა, სხვაგანაც გაიგოთ რეგისტრაციას და ვერიფიკაციას, მაგრამ ასე ვთქვათ, მაიკოინსი არის უშუალოდ ქართველებისთვის, რა მოკლედ რო ითქვას, ქართველებისთვის. აქვს ონლაინ მხარდაჭერა, შეგიძლიათ მიწეროთ ხოლმე, გიპასუხებენ. შეიძლება იმ წუთში არ გიპასუხონ, მაგრამ 1 წუთში, 2 წუთში, 3 წუთში, რა ვიცი, 5 წუთში შეიძლება გიპასუხონ და ასე ვთქვათ, მიიღეთ თქვენს შეკითხვებზე პასუხს. არ არის ასე ვთქვათ, აქ ბევრი კრიპტოვალუტა, მაგრამ აი რამდენი კრიპტოვალუტა არის, შეგიძლიათ თქვენ ჩვენ ნახოთ, დაითვალოთ, რომელი კრიპტოვალუტები არის. Და რა ვიცი, შეგიძლიათ გამოიყენოთ. Თუ სტანდარტულად დარეგისტრირებით მეგობრებო, ანუ mycoins.mycoins.lg თუ ჩაწერთ და დარეგისტრირებით, მაშინ გექნებათ საკომისიები, ჩვენებათ სტანდარტულად როგორც არის ხოლმე. Და თუ ჩემს ლინკს გამოიყენებთ, ლინკი აღწერაში იქნება მეგობრებო, თუ გამოიყენებთ ამ ლინკს, 50%-იანი ფასდაკლება გექნებათ ტრანზაქციებზე. ანუ სიტყვაზე მე თუ ხარჯავ სიტყვაზე ვთქვათ 5 ლარს, ტრანზაქციებში თქვენ დახარჯავთ 2.5-ს, ზუსტად იგივე ყიდო გაყიდვაში, რასაც მე ვაკეთებ. Да, ეს ჩემი აზრით თქვენთვის სასარგებლო იქნება და საინტერესო იქნება. Თუ გინდათ ეს ყველაფერი, შეგიძლიათ აღწერაში ჩაიხედოთ და ნახავთ ამ ლინკს. ასევე, ვისაც Binance-ზე ჯერეთ არ აქვს აკაუნტი, შეგიძლიათ გამოიყენოთ აღწერის ლინკი. იქ არის ასე ვთქვათ, მაქსიმალური ფასდაკლებები Binance-ზე და არის ასევე მაქსიმალური ბონუსები, თუ რაც არის ახლა. Да, რა ვიცი, MyCoin-ზეც არის მაქსიმალური ფასდაკლებები ჩემი ლინკით. ვცდილობ რომ მაქსიმალურად მოგცეთ ის ფასდაკლებები, რომლებიც შეიძლება ასე ვთქვათ, არა შეიძლება სხვა არ მოგცეთ რა, ასე ვთქვათ. მოდით ახლა მივიცეთ კრიპტოს ყიდვას. Так, აქ გვაქვს Bitcoin. მოდით პირველი რიპლი ვიყიდოთ. რიპლი. ჩავწეროთ თანხა, როგორც წერით ხოლმე, როგორც ყიდელობდით. და როგორც ხედავთ, 10 ლარში მოგვივა 10 რიპლი და 39. ცოტა ადრე რომ მეყიდა, უფრო მეტი მომივიდოდა, ანუ 2-ში ხამე რომ მეყიდა, მაგრამ ხამე რა თქმა უნდა არ ავდგებოდი ახლა და არ დავიწყებდი ყიდვას. მოკლედ ეს ვიდეო ეწერება 2-ში და ალბათ გამოვა 5-მდე 2 იანვარს. ასევე მეგობრებო, მინდა ვისარგებლო 2 იანვარი რაღა იგიხსენეთ, ვისარგებლებ. მოგიროცათ მეგობრებო ყველას ისევ და ისევ ახალ წელს და ესწარეთ მრავალს და რავი, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ ამ ახალ წელს 2023 წელს. და ასევე რა თქმა უნდა შემდეგ წლებსაც ყველას ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. მოკლედ ვიყიდეთ რიპლი. აი აქ რეფერალურ პროგრამიდან და მერიც ხა ცოტა 0.01 რიპლი. მოდით ნახოთ ეს რამდენი იქნება. ნახოთ ეს რამდენი იქნება, ანუ ნახოთ რამდენი დამერიცხა რეფერალურ სისტემიდან. გადავიდეთ რიპლზე და გაყიდვა ჩავწეროთ აქ. მინდა გავყიდო ამ ნერვი და მივიღებ ერთ თეთრს. მოგეთ ძალიან ბევრი დამრიცხვია. აღარ ვიცი სად დავხარჯო ეს ერთი თეთრი. ძალიან ცოტა შემევსო, ძალიან ცოტა დამერიცხა მართალია, მაგრამ არ აღშვებს. მოდი ახლა გადავიდეთ Bitcoin-ზე, ავირჩიოთ Bitcoin-ი. ავირჩიოთ თანხა. როგორ წვიდავთ ხომ ესევ? შეხედავთ Bitcoin-ის რაოდენობას, აი ეს მოგვივა. ვაძლევთ ყიდვას და ვაძლევთ გაგრძელებას.
SEO Bitcoin-იც ვიყიდეთ. ახლა გადავდივართ Ethereum-ზე. Ethereum-ი. Და გადავდივართ, ვაწვევით. შეგვიძლია აქ დავაწვეთ, როცა მთლიანად ახით გვინდა, დავაწვევით აქ და მთლიანად ახით ვყიდლობთ Ethereum-ს. Და გაგრძელება. SEO, აი, ვიყიდეთ ყველა კრიპტოვალუტა, რომელიც უნდა გვეყიდა. Და ეს იყო რა, ყიდვა. ახლა კი უშუალოდ გადავიდეთ მცირეოდენ ინფორმაციებზე. Самомало рагацები მინდა გითხრათ ახლა ახალი წელი რაღან არის და რაღან 2023 წელი დაიწყო, რა შეიძლება მოველოდ 2023 წელს ჩემს არხზე, ანუ TRADINVEST-ის არხზე. მოკლედ ინვესტიციები დავამთავრეთ, ახლა გადავდივართ არხზე თვითონ. Და ვისაუბროთ ცოტა მცირეოდენი, ანუ რა შეიძლება ასე ვთქვათ 2023 წელს ვიხილოთ ამ არხზე. Თუ ინვესტიციებზე ვიტყვით, ანუ თუ უშუალოდ ამ ვიდეოს თემატიკაზე ვიტყვით, რომელსაც თქვენ უყურებთ ახლა, შეიძლება რომელიმე სხვა ბირჟა დავამატო, ანუ ბირჟა შეიძლება რომელიმე სხვა ბირჟაზე გადავიდე და გავაკეთო ინვესტიციები, შეიძლება მაიკოინზეც დავტოვო, ანუ ზუსტად არ ვიცი რა, მე თვითონ დავაგვირდები და ვნახავ როგორ და რას გავაკეთებ. Შეიძლება რომელიმე საფულეზე გადავიდეთ ხო, ეს არ არის გამორიცხული, მაგრამ ჯერჯერობით, რავი, ვერაფერს ვერ დაგპირდებით, უბრალოდ გეუბნებით, რას შეიძლება მოველოდოთ. ვერაფერს ვერ დაგპირდებით, რას შეიძლება მოველოდოთ, მაგას გეტყვით. მაგას გეუბნებით რა, რას შეიძლება მოველოდოთ. შეიძლება სხვა ბირჟაზეც გადავიდე ინვესტიციები გავაკეთო. Ну, შეხედა MyCoin-ზე, იმიტომ, ასე ვთქვათ, რაღაც იმიტომ არ მინდა რომ დიდი საკომისიოები აქვს. დიდი საკომისიოები რადგან აქვს, ამიტომ უნდა გამოიყენოთ თქვენ ფასდაკლების ლინკი. მე თავის დროზე ფასდაკლების ლინკი არ გამომიყენებია. ეს ფასდაკლების ლინკი შეგიძლიათ ნახოთ აღწერაში მეგობრებო და 50%-იანი ფასდაკლება გექნებათ, მაგრამ მე ეს ფასდაკლების ლინკი არ გამომიყენებია და დავრეგისტრირდი სტანდარტულად. ჩვეულებრივად საიტზე შევედი და დავრეგისტრირდი. Და არც ერთი ფასდაკლების ლინკი არ გამომიყენებია MyCoin-ზე. Arts Binance არ მაქვს დიდი მწუხარებით შეიძლება ითქვას, Arts Binance არ მაქვს გამოყენებული ფასდაკლება, ამიტომ თქვენ გირჩევთ რომ გამოიყენოთ მეგობრებო. Თუ რეგისტრაცია არა გაქვთ გავლილი Binance-ზე ან MyCoin-ზე და გინდათ ამ ორიდან რომელიმეზე რეგისტრაცია, შეგიძლიათ ორივე ლინკი ნახოთ აღწერაში, ჩაიხედოთ და ნახავთ. შეგიძლიათ. Და შეგიძლიათ ნახოთ ეს ფასდაკლების ლიგები იქნება მაქსიმალური Binance-ზე 20% და MyCoin-ზე 50%. შეგიძლიათ გამოიყენოთ და მე გირჩევდით რომ გამოიყენოთ, რადგან Binance-ზეც დაზოგავთ საკმარის და კაი თანხებს, ასე შეიძლება ითქვას, თუ სიტყვაზე $200 უნდა გადაგეხადათ, სიტყვაზე ვთქვათ, თქვენ საერთო ასე ვთქვათ ვაჭრობა გაქვთ, საერთო მოცულობა და $200 უნდა გადაგეხადათ Binance-ზე, შეიძლება ითქვას, ასე ვთქვათ, Binance-ზე უნდა გადაგეხადათ საკომისიოებში $200. ამ შემთხვევაში ამ $200-დან $40 ისევ დაგიბრუნებათ თქვენ. შესაბამისად ეს ყველაფერი თქვენთვისვე იქნება სასარგებლო და თქვენ თუ გიდათ გამოიყენეთ, თუ გიდათ ნუ გამოიყენებთ. და კიდევ MyCoin-ზეც იგივე არის. თუ უნდა დაგიხარჯოთ სიტყვაზე $200 საკომისიოებში, $100 დახარჯავთ და $100 უკან დაგიბრუნებათ ან უბრალოდ საკომისიოების სახით, როცა ყიდლობთ, ვაში გამოგაგნებათ. Всё, ანუ ასეთი რაღაცები არის. შეგიძლიათ გამოიყენოთ, რავი, შეგიძლიათ არ გამოიყენოთ. მე გირჩევთ რომ გამოიყენოთ. მე როცა რეგისტრირდებოდი, მაშინ რომ ეს ყველაფერი მწოდნო და მაშინ რომ ეს ყველაფერი გამეკო და გამეკეთებინა, ეხლა ვიქნებოდი ალბათ საკმარის თანხას დავზოგავდი ალბათ. ალბათ კი არა და კი, საკმარის თანხას დავზოგავდი. Да, самомалотაც ეს ინვესტიციებში, რა თქმა უნდა, მეტი თანხის შოვნის პერსპექტივას გაძლევთ, რადგან თუ დაზოგავთ სიტყვაზე $200-დან $40-ს ეს ბინანსზე, თუ დაზოგავთ ამ $40-ით შეიძლება მომავალში ინვესტიციებში კიდევ შეიძლება ეს $40 გაიზაროს, რავი, $1000-მდე, $2000-მდე და უფრო მეტი დაზოგავთ, ანუ უფრო მეტი გამოგიყვანს შეიძლება ითქვას ასე. MyCoin-ზე შესაბამისად $100, $200-დან და შეიძლება ითქვას აკაც დაზოგავდით საკმარისად. Да, ეს ყველაფერი შეგიძლიათ ჩაიხედოთ აღწერაში, ორივე ლინკი ნახოთ, მეგობრებო, გაიაროთ რეგისტრაცია, თუ ჯერ არ გაქვთ გავლილი და თქვენთვისე იქნება კარგი და რავი, თქვენ თუ არ გინდათ, ნუ გამოიყენეთ, რავი, თქვენ როგორც გინდათ. და ახლა კიდევ მინდა მცირეოდენი მეგობრებო, ჩემს ერთსაღები თქვა, აი, ალბათ დააგვირით რომ მარცხენა ხელს ვიყენებდი ხოლმე, ანუ მარჯვენა ხელი ვიტკინე. ვიტკინე ნაკერები მანდებს მარჯვენა ხელზე და როგორ ვიტკინე, ალბათ შეიძლება ბევრმა იკითხოს, რა გავაკეთე ისეთ რომ ვიტკინე ნაკერები რომანდებს. ალბათ ბევმაიცის ბოქსერი აპარატი, მათ სინჯავდი ძალას, სამინდოდა ძალის გასინჯვა. და რამოდენიმეჯერ მქონდა მაგ აპარატზე დარტყმული, ორჯერ მქონდა მანამდე დარტყმული სულ რაღაც და რეკორდის მოხსნა მინდოდა. ანუ შეიძლება ითქვას დღესო დავარტყა და მე 1-5 დღის მერე კიდევ დავარტყა აპარატს, სიტყვაზე ასეთი მომენტი მქონდა რა. ხო და მოკლედ ასეთი მომენტი მქონდა მეგობრებო. დღეს რომ დავარტყა სიტყვაზე და 5 დღის მერე კიდევ დავარტყა, ხო? და დავარტყე ერთ საღამოს, ასე შეიძლება ითქვას, რეკორდის მოხსნამდე დამაგრდა სულ რაღაც 5 კილოგრამი. და მინდოდა უკვე მეორე დღეს ან მესამე დღეს ან შემდეგ მომეხსნა რეკორდი. როცა უკვე ამ აპარატთან მოხვდი კიდევ და გადავწყვიტე რომ კიდევ დამერტყა. პირველი დარტყმა დავარტყი. საკმარისად დავარტყე პირველი დარტყმაც და მე უკვე მეორე დარტყმა დამერტყა და
მეორე დაწმა საკმარისად კარგად კი არა და რავი საკმარისად დავარტყე, ეგეც შეიძლება ითქვას. ხო და გვერდზე იყო კედელი. Კედელი თან რაღაც შენობა იყო, კუთხით იყო პირდაპირ კედელი და პირდაპირ კუთხეს გავარტყი ხელით. ანუ აპარატს კი გავარტყი ბურთს, შეიძლება ვიყოთ დაიწერა 6 კილოგრამებიც და ასე ვთქვათ გავარტყი კედელსაც. Და გადავიხსენი ხელი, ასე შეიძლება ითქვას, გადავიხსენი ხელი. არ ვიცი, ალბათ არ გაჩვენებთ ამას. არ გაჩვენებთ, რადგან YouTube-ში ალბათ არ შეიძლება მის ჩვენება, ასე ვთქვათ, ხელი როგორ მაქვს. ალბათ მაგის ჩვენება არ შეიძლება, მაგრამ თუ მენდომი ციტყვაზე აი აგერ არის ნაკერები მადებს ხელზე. Და всё, მეტი არაფერი. გადავიხსენი ხელი. მოკლედ შეიძლება ითქვას. უბრალოდ რეკორდის მოხსნამინდოდა და ხელი გადავიხსენი. Ну, არაუშავს, ხდება ხოლმე. Да, ასეთი მომენტი არის, რავი. Шехти 2023 წელს ერთი ხელით. ერთი ხელით რა ამ ხელსაც კი ვიყენებ რაღაც რაღაცებში, მაგრამ ისე არა როგორც ამ ხელს სიტყვაზე მარცხენა ხელს. მაგრამ არაუშავს, მეგობრებო. ყველაფერი გამოსწორებადია, ჩვეულოდ. შემიხორცება ისევ და ჩვეულოდ გამაგძობ ამ ხელის გამოყენებას, როგორც ვიყენებდი ხოლმე მანამდე. მოკლედ, მეგობრებო, დღეისთვის ალბათ დაგემშვიდობებით, მოგიყევით თუ რა გადამხდა, ესო იყო 2022 წელს ბოლო, როცა ეს ხელი, ასე ვთქვათ, ვიტკინე და იყო 31 დეკემბერი და შუაღამე იყო, სადღაც 12 ნახევარი და მივადექი 12 საათი სრულდებოდა, მივადექი სამარტყოფოში გამიკეთეს ნაკერები, ალბათ, რა ვიცი, ბევრმა შეიძლება ფეივერკებით ან რაიმეთ დაიზიანეს ხელი და ისე მიადგნენ, მაგრამ მე კედელზე დავიზიანე ხელი. თან პირდაპირ კუთხით იყო კედელი და პირდაპირ კუთხეს დავარტყი ხელიც. ანუ აპარატს გავარტყი და იმასაც გავარტყი. რა ვიცი, ასეთი სიახლეები არის რა. ალბათ ბევრი არის ასეთ სიტუაციაში და ბევრს ალბათ შეიძლება ითქვას, ბევრს ჰქონდა ასეთი სიტუაციები. რადგან ხშირად ხდება ხოლმე აპარატები ან ისეთ ადგილას დგას, რომ შეიძლება სხვა რამესაც გაარტყა ხელი ან შეიძლება ითქვას აცილოს, მაგრამ მე არ ამეცილებია და რა ვიცი, ძალიან ძლიერი მოქნეული იყო ალბათ და ინერციით კედელსაც დავარტყე. ასე შეიძლება ითქვას, რადგან აპარატზე არ ამეცილებია ხელი ჯერბად გავარტყე აპარატსაც. მოკლედ ესეთი სიახლეები გვაქვს, მეგობრებო. რავი, დაგემშვიდობებით ალბათ დღეისთვის და კიდევ რამე უნდა მეთქვა, თრალი ვიყავით, ან თრალი არა, ნასმი ვიყავი, აი ნასმი ვიყავი და ალბათ მოგეთმაც იყო კედელსაც რომ გავარტყე. ალბათ ფრიზელი რო ყოფილიყავით, ლიად ფრიზელი ალბათ არ გავარტყავდი კედელს. მაგრამ კაი ნასმით ვიყავი და თან კედელსაც გავარტყე. მოკლედ ალბათ გემშვიდობებით, მეგობრებო, ამ მომენტზე უკვე გავაკეთეთ ინვესტიციები, ეს იყო 24 ვიდეო, შესაბამისად 24 თვე არის, ანუ ორი წელი გავიდა უკვე იმის შემდეგ, რაც დავიწყე ეს ინვესტიციები და ეს ინვესტიციები უნდა გავაკეთო 10 წლის განმავლობაში. აი აგერ არის ვიდეო კრებული, თქვენ თვითონ შეგიძლიათ ნახოთ. ყველა საჭირო ლინკები, მეგობრებო, ისევში გახსენებთ, არის აღწერაში, MyCoins-ის, Binance-ის და ყველაფერი საინტერესო და საჭირო ლინკები არის აღწერაში, ასევე მაქსიმალური ფასდაკლებებით და მაქსიმალური ყველაფრით, რაც შეგიძლიათ გამოიყენოთ. ასევე სხვა ლინკები საჭირო და საინტერესო, რომელიც დაგჭირდება თქვენ, არის აღწერაში. მოკლედ, დაგემშვიდობებით, მეგობრებო, დღეისთვის. თუ რამე შეკითხვა გაქვთ ან რაიმე გინდათ რომ დამისვათ შეკითხვები, შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში ასევე და შევეცდები ვიპასო ხო ამ ყველაფერს. მოკლედ, ნახვამდის, მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე გისურვებთ წარმატებებს, რაც არ უნდა იყოს და ყველაფერი კარგი ყოფილიყოს თქვენსკენ. კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ 2023 წელს და დაესწარით მრავალ ახალ წლებს. კარგად და ნახვამდის.